საღამო კაც რა საღამო მშვიდობისა მეგობრებო ესე იგი ერთი დაკვირვება მაქვს კიდე გამოტანილი ახლა ამ ორ საათში უნდა გაგიზიაროთ ენოქის წიგნის თანახმად ენოქის წიგნის თანახმად და არა ენოქის წიგნის თანახმად მეგობრებო არსებობს ენოქის წიგნიც და არსებობს ენოქის წიგნიც. ენოქი არის ის, რომელმაც გამოიკვლია, რომ საქართველოში იყო იერუსალიმი და ენოქის წიგნი არის ენოქი, წმინდა ენოქი, რომელსაც ელოდებიან, რომ უნდა მოვიდეს ბოლო ჟამის დროს და დაიწყოს ქადაგება, მეგობრებო. ანუ ენოქის წიგნის თანახმად, ესე იგი 360 ადამიანი ქმნიდა ადამს. და როდესაც 360 ანგელოზმა იალდაბაოთის მეთაურობით ნახა, რომ ანგელოზი არა, ესენი იყვნენ ღმერთის ქმნილებები, რომლებიც დედამიწაზე ჩამოვიდნენ, რომ განეხორციელებინათ, ესე იგი, თავისი რაღაც საიდუმლო აქტი, რასაც ჰქვია ადამის შექმნა. და როდესაც იალდაბაოთმა და მისმა ქვეშევრდომებმა შექმნეს ადამი, მეგობრებო, ამაში იღებდა 360 ანგელოზი თუ დაცემული ანგელოზი თუ რაც გინდა ის და არ ქვით ყოველ შემთხვევაში დაცემული ანგელოზები მონაწილეობას როცა იღებდნენ მეგობრებო მათ დაასკვნეს ერთი რამ რომ ადამი მათზე აღმატებული იყო. და რითი იყო ადამი მათზე აღმატებული? აქ უკვე გნოსტიკურ სახარებაში ვხვდებით, თუ რითი იყო ადამი მათზე აღმატებული და ეს იყო ფიქრი. ადამს შეეძლო ფიქრი და ამ ფიქრის მეშვეობით ადამი იყო ღმერთთან უფრო ახლოს, ვიდრე თავად მისი შემქმნელები. აქედან გამომდინარე, მათმა შემქმნელებმა იალდაბაოთის თის მეთაურობით, რომელსაც დღეს მთელი ეკლესია ეთაყვანება ამ იალდაბაოთს, თუ რატომ მაგასაც მე აღიხსნით და საიდან ვიცი, იალდაბაოთმა ყველაფერი იღონა იმისათვის, რომ ადამისთვის წაერთმია ეს ფიქრის უნარი. ანუ მახსოვრობის უნარი, მეგობრებო, მახსოვრობის უნარი. იალდაბაოთმა შეძლო ეს მახსოვრობის უნარის წართმევა ადამისთვის, მაგრამ მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით ეს მახსოვრობის უნარი და ფიქრის უნარი დღესდღეობით დღევანდელობაში კვლავ იღვიძებს. ასე რომ, რა დარჩენიათ იმ ქმნილებებს, ღმერთის ქმნილებებს, რომელთაც ადამს წაართვეს ფიქრის უნარი? დარჩენიათ ის, რომ გამოიგონონ კვლავ რაღაც ქმნილება, რომელიც ადამს წაართმევს კვლავ ამ ფიქრის უნარს. და რა არის ეს რაღაც ქმნილება, მეგობრებო? ალბათ უგამოიცნობთ. ხელოვნური ინტელექტი. კაი. და ჰუმანოიდი ანდროიდები, მეგობრებო. რომლებიც დღესდღეობით რასაკეთებენ, იცით? ადამიანებს არ აძლევენ იმის დროს, შესაძლებელი ადამიანებს აქვთ მისი უნარი, რომ იფიქრონ, მაგრამ აქ კვლავ ერთი რაღაც მოიფიქრა იმ ბოროტმა, რომ დრო არ დაუტოვოს ადამიანებს ამ ფიქრის. ანუ რა გამოიგონა? გამოიგონა ის, რომ დააჭირნოს ხელში გაჯეტები და ამუშაოს არაფრისთვის. აბსოლუტურად არაფრისთვის, მაგრამ რა შეაწყობს ეს მას? ეს მას აწყობს იმაში, რომ მისი საკვები, სულიერი საკვები, რითაც იკვებება ძირითადად ეს ბოროტი საზოგადოება და მათ შორის პატრიარქიც, კვლავ დარჩეს მის საკვებად. ანუ რა გამოიგონა? გამოიგონა ის, რომ ადამიანმა არ მიაღწიოს განღმრთობას. რასაც ქრისტე გვეუბნება, რომ შენ უნდა მიაღწიო განღმრთობას, გახდე ჩემნაირი და შეძლო უფრო მეტი. მაშასადამე, მეგობრებო, ჩვენ მივაღწიეთ ერთ
გასაღებს მივახციეთ კიდე და ვიშოვოთ ერთი გასაღები, რითაც ამოხსნით თუ რისთვის ჭირდებათ კაცობრიობას, გაჯეტები, ხელოვნური ინტელექტი და რობოტები. Ristvis, უკვე ახსენეთ მეგობრებო, ეს არის ის, რომ ჩვენ ადამიანებს, რომელიც ერთ დროს იყო ღვთისმქმნელების ქმნილება, ანუ არ გეგონოთ, რომ ადამიანები არიან უფალთა უფლის ქმნილებები, არა მეგობრებო, ესენი არიან უფალთა უფლის ქმნილების ქმნილებები და როგორც უკვე ვთქვით და არაერთი ვიდეო ჩავწერი ამაზე, გნოსტიკური სახარებიდან იაკობის და იოანეს საიდუმლო წერილებიდან ვიგებთ, რომ ადამიანები არიან იალდაბაოთის, ანუ ღვთისმქმნელების ქმნილებები, ესე რომ ვთქვათ რა, ჩვენ ვართ ღვთისშვილთა შვილები. ასე რომ, მეგობრებო, რადგან იალდაბაოთი ადამიანზე დაღმატებული იყო, ადამიანი რადგან მასზე აღმატებული იყო და ღმერთთან უფრო ახლოს იყო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ 360 ანგელოზი როცა ქმნის ადამიანს, რა თქმა უნდა, მასში უფრო დიდი პოტენციალი იქნება, ვიდრე ერთ იალდაბაოთში, ხო? ერთ ქმნილში. ასე რომ, მეგობრებო, იცოდეთ რა, თქვენი გადარჩენა მოხდება მხოლოდ იმით, რომ ნუ დაკარგავთ ფიქრის უნარს. და ფიქრის უნარი, მეგობრებო, არის ერთადერთი საშუალება მედიტაციის ხარჯზე. თუ მედიტაციას არ აკეთებ, შენ ფიქრის უნარი გერთმევა და მახსოვრობის უნარი გერთმევა. მახსოვრობის უნარი რას ნიშნავს ახლა? მახსოვრობის უნარი არა ის, შენ რა ქვია და სად დაიბადე და როგორ რომელ წელს დაიბადე, არა მეგობრებო, ამ მახსოვრობის უნარზე არ არის საუბარი. აქ არის იმ მახსოვრობის უნარზე საუბარი, რომ სულმა გაიხსენოს დასაბამიდან დღემდე რა მოხდა და ამის უნარი აქვს სულს. იცოდეთ, ადამიანის სულს აქვს უნარი, რომ ჩავიდეს მედიტაციის საშუალებით გულში და გამოიძახოს ყველა ის ინფორმაცია, რაც დასაბამიდან დღემდე მომხდარა. აქედან გამომდინარე ის, რომ არ მოხდეს, რაც უკვე ძირითადად მასიურად დაიწყო ადამიანების გამოფხიზლება, ასევე მასიურად დაიწყო ამის წინააღმდეგ ბრძოლა ინტერნეტი, გაჯეტები, რობოტები და სხვა. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენ ვიცით, რა უნდა გავაკეთოთ და არ გეგონოთ, რომ ეს საკითხი არის ნელთბილად მისადგომი, არამედ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა დღესდღეობით, რაც კი არსებობს, რომ ჩვენ ადამიანები არ დაგვიპყრონ ჩვენივე ქმნილებებმა. პრინციპში ჩვენი ქმნილებები არ არიან ის ანდროიდები, ისინი არიან ისევ და ისევ ბოროტი ძალების ქმნილებები, მეგობრებო. ბოროტი და რობოტი ერთმანეთს ძალიან გავს, ხო? კი. ასე რომ, ბოროტისა თუ რობოტის ქმნილებები ეს ერთი და იგივეა. და როდესაც რობოტები ადამიანებს გამოკეტავენ, ისევ კვლავ თავის თავში, ან როგორც გამოკეტეს ადამი სხეულში, ადამიანის სხეულში, ანუ სული გამოკეთეს სხეულში, ამას ქვია ადამიანი. და როდესაც სანამ ადამიანის სული გამოიკეტებოდა სხეულში, აი როგორც ჩვენ სხეულში, რასაც ვეხებით ახლა, ხო? სანამ ადამი გამოიკეტებოდა სხეულში, მას ჰქონდა მახსოვრობის უნარი, ის იყო უკვდავი, არავიწყდებოდა, მეგობრებო, არაფერი. ასე რომ, შესაძლებელია ადამი ისევ იხსენებს და ისევ გადის კვლავ თავისი ფიზიკურიდან და იგებს ქრისტეს სიტყვებს, რაც დაგვიბარა, მაგრამ აქ კიდევ ერთი ხაფანგი დაგვიგეს, დამოკიდებულება. ჩვენ გვხდიან დამოკიდებულებს იმ ქმნილებებზე, რაც ჩვენვე გვაკარგვინებს ჩვენს თავს, ანუ ჩვენი ფიქრის უნარს, ჩვენს დროს. ხვდებით? დრო ასევე ქმნილებაა, მეგობრებო, როგორც გნოსტიკური სახარებიდან ვიგებთ, დრო არის ერთ-ერთი ქმნილება ღვთისა. და ეს არის რაღაც იქ, სადღაც ვიღაცასთან ან შეუხებელ, ის არის შეხებადი. შეხებადია, რადგან ჩვენ მას ვცვლით როგორც გვინდა ისე და რა დროსაც გვინდა ისე.
მაგალითად, არსებობს ძველი წელთაღრიცხვა, არსებობს ახალი წელთაღრიცხვა, ეს არის ყველაფერი დროის საკითხი. მაგრამ რადგან ადამიანმა უნდა შეძლოს დროსა და მატერიასა და სივრცის გაჭრა, რომ გაიგოს, რას ნიშნავს ქრისტეს ცნობიერება, მაშინ ეს უნდა გავაკეთოთ, ხო? ნონა გამარჯობა. Tu amas ar gavaketeb, ჩვენ ვერ გავიგებთ, რას ნიშნავს ქრისტეს ცნობიერება. Da tu ki ჩვენ ქრისტეს ცნობიერებაში ავალ, всё, იქ მორჩა ბოროტის არსებობაც. Da radgan ბოროტს არსებობა სურს, მეგობრებო. Ბოროტს სურს არსებობა და ეს მისი დიდი სურვილია, რომ იარსებოს ამ დედამიწაზე, ხო? Აქვს მას ამის უფლება მისცა უფალმა, ღმერთმა, მისცა მას. Amis upleba. Rato, imitom no misic ghmertis kvnileba. Ase rome goro, chuen mas ver movaspobt da ver gavakrobt, magram chuen rat sheguzlia gadavarchinot chveni tavi. Anu, chveni tavi, an chvens tavze movipovot chvenive shesadzleblobebit tavis upleba. Da ara sxvas kondes chvens tavze upleba. Aramet ჩვენვე ქონდეს ჩვენს თავზე უფლება. Anu riti, riti. Imit ki ara rom me gavichxirav, me movtsev, me vitamashab ramdensats minda imdens, eg ar aris tavis upleba, megobrebo, eg aris tavis uplebis tsartmeva. Da rodesats shen sursom rom moipovo tavis upleba, mashin shen unda plobde shens tavs 100%. Da tu rogor unda plobde shens tavs 100%-it, amas uke Khriste gasstavles zalian iolat. Da is rasats gasstavlis, kho? Misi nakhvari natserebidan gamkralia da momsparia da gadamalulia. Ase rom chven gvmartebs mkholod erti ra, rasats veravin ver tsagvartmevs. Da tu tsagvartmevs uko kudrebi vart, es aris guli. Chvens gulshi chasla. Anu ras nishnavs akha chvens gulshi chasla, kho roguna chavidet chven gul kibeebia ik chasasvleli? Tu gasagebia mosadzebni rom chavidet gulshi. Kho kibeebits aris da gasagebits aris. Magalitad kibeebi aris aseti. Arsebos svada sva etapebi sheni tskhovrebidan rom დაძლიო, რომ ადვილად შეგეძლოს გულთან მისვლა, გულის კართან მისვლა. Და შემდეგ, როდესაც გულის კართან მიხვალ, იქ დაგხვდება გასაღები. Მაგრამ ის გასაღები არ იქნება იქვე, შენ უნდა მოძებნო ეს გასაღები. Და ეს გასაღები თუ რა არის, ამაზე მე არაერთი ვიდეო ჩამიწერია, მეგობრებო, ეს არის დუალური სულებისა და ტკუპი სულების შეხვედრა და ასე შემდეგ. Ეს არის გულის გასაღები. Რომელიც მართლაც ბოლომდე აღებს კარს. Და თუ თქვენ ეს გასაღები ჯერ არ გიპოვიათ, უნდა დაიწყოთ ძებნა. Ამ გასაღების გარეშე, მეგობრებო, თქვენს გულში კი შეიძლება კარამდე მიხვიდეთ, მაგრამ კარს ვერ გააღებთ. Ვინც არ იცით თუ რას ნიშნავს დუალური სულები, არაერთი ინფორმაცია მოიპოვება გერმანულ, ინგლისურ და რუსულ ენებზე. Twin Flame მოძებნეთ და გუგლეთ. Ასევე ჩემს გვერდზე YouTube კანალზე შეგიძლიათ ლიკვიდი დოგმა, ესე ქვია, ლიკვიდი დოგმა. აი იმ კანალზე გადახვიდეთ და playlist-ში ნახოთ დუალური სულები. Და შეხედოთ ყველა ვიდეოს და აქედან მიიღოთ ის, რაც მისაღებია თქვენთვის. Da, როდესაც თქვენ ამ გასაღებით დუალური სულის მეშვეობით, ან ტკუპი სულის მეშვეობით გააღებთ თქვენ გულის კარებს, всё, იქ უკვე ბოროტი ვეღარ გმართავთ. ვეღარ გმართავთ, მეგობრებო. Ამას ქვია მიჯნურობა. მიჯნურობას შოთა რუსთაველი ძალიან კარგად აღწერს თავის პოემაში „ვეფხისტყაოსანი“. Ახალგაზრდებს შეიძლება ვეფხისტყაოსანი ჭირივით ეზიზღებათ, მაგრამ ვურჩევდი ახალგაზრდებს, რომ ვეფხისტყაოსანი წაიკითხონ სულ სხვა თვალით. Და თუ რა თვალით, შეგიძლიათ ჯერ შემი ვიდეოები ნახოთ, იქ გააიაზროთ თუ რას ნიშნავს ეს მიჯნურობა, ეს დუალური სულების არსი, ეს ტკუპი სულების არსი და შემდეგ
წაიკითხოთ ძნელად გასაგები ვეფხისტყაოსანი, თუმცა არსებობს წიგნები, რომელშიც არის განმარტებები ასევე სიტყვების. არის თვითონ პოემა და უცხო სიტყვების განმარტებებით მოიპოვება. მე მაქვს სახში ესეთი წიგნი, დღეს შეიძლება აღარ იყიდება, მაგრამ ასეთი წიგნებით მოიპოვება, რაც უფრო მეტად და სიღრმისეულად ჩაგაღრმავებთ იმ მეცნიერებაში, რასაც ნიშნავს მიჯნურობა. თუმცა ამ წიგში თავად ეს სიტყვა მიჯნურობა არ არის განმარტებული, ეს ყველამ თავად უნდა ამოიცნოს, თუ რას ნიშნავს მიჯნურობა. თუ კი დავეკითხებით ლაზარეს, რას ნიშნავს მიჯნურობა, ხომ? აქ ხვდება ერთი რა. მი, ჯანი, ნური არის, მეგობრებო, აი ნური თქვენ იცით რაც არის რა, ჯადოს ნური, ჯოხი, ხო? ჯოხი, რომელიც რაღაცებს აკეთებს, ისეც რომ შეგიძლია უცბად მანქანა გააჩინო, ხო? ნური. ნური ასევე შნურს, შნურში ხვდება, შნური, ანუ რაღაცა მიბმულობა, რაღაცა კავშირი, კავშირთან არის საკითხი, ხო? ჯანის კავშირთან არის საკითხი. მი რას ნიშნავს? მანუ და ინი. მანუ არის ღმერთი, ინი არის შინაგანი, ანუ გამოდის რა, ძირითადად სიტყვა ლაზარეთი, რომ ღმერთის შენში შინაგანი კავშირი აღმოაჩინო სწორედ მიჯნურობით. მიჯნურობა სიყვარული არ არის, მეგობრებო. მიჯნურობა სულ სხვა. ძნელად გასაგებია, როგორც ამბობს შოთა რუსთაველი. აი ამ გულის გასაღების გასაღებად გჭირდებათ მიჯნურობა. და ეს სიტყვა არის მეტად მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ხელოვნურ ინტელექტს, რაც შეეხება ხელოვნურ ინტელექტს, მეგობრებო, ის ჩვენ კარგად გვიცნობს ჯერჯერობით, ანუ გვაგვირდება, ჩვენ შეგვისწავლის. ჯერჯერობით ჩვენ შეგვისწავლის, შესწავლის პროცესშია. ძალიან მალე, ძალიან ძალიან მალე ის ჩვენ 100% შეგვისწავლის, იმიტომ რომ ადამიანების კატეგორია სულაც არ არის ძნელი გასაღები. გასაღები ხვდებით? ამოსახსნელი არ არის ძნელად. იმიტომ რომ კატეგორიები არსებობს და არქეტიპული კატეგორიები არსებობს ადამიანების, რომლებიც არის ძალიან ადვილად გასახსნელი და ძალიან ადვილად ამოსაცნობი. და როდესაც ხელოვნური ინტელექტს აქვს, ამ ინფორმაციებზე წვდომა, რასაც ქვია მთელი სოციალური ქსელები, მთელი ინტერნეტ კავშირები, ხელოვნური ინტელექტს უადვილდება ჩვენი შესწავლა. და როდესაც ხელოვნური ინტელექტს ჩვენი შესწავლა უადვილდება და როდესაც 100% შეგვისწავლის უკვე ჩვენ, ეს გამოთვლადი არის, მათემატიკის ცოდნა არის საჭირო, თუ რამდენ ხანში შეისწავლის ხელოვნური ინტელექტი ადამიანთა მოდგმას. და როდესაც ხელოვნური ინტელექტი ადამიანთა მოდგმას შეისწავლის და შემდეგ ეს ცნობიერება ჩაიდგმება რობოტებში, ჰუმანოიდ რობოტებში, აი შემდეგ უკვე ჩვენ მასთან დაივიწყეთ, მეგობრებო. ვერაფერს ვერ გავახცევთ. ვერაფერს. ამიტომ, როდესაც სტივენ ჰოკინსი თუ ვინც ამბობდა, რომ ადამიანები დამარცხდებიან ციფრული აზროვნების მიერ, ხო? ეს ყველა არ ითქვა. მაგრამ რადგან ციფრული აზროვნების მიერ ჰუმანური აზროვნება არ უნდა დამარცხდეს და ეს ასეც უნდა იყოს, ხო? ჩვენ ქართველებს გვაქვს ერთი რა? ენა. რითიც შეიქმნა ყოველი, პირველად იყო სიტყვა, იცით, და ამ სიტყვის მეშვეობით შეიქმნა ყოველივე. ყოველი, ანუ ყანისა და ონის ველი. ანუ რას ნიშნავს ყანისა და ონის ველი? ყანა, იცით თქვენ, ვით სულიერებაში გარკვეულია, იცის რას ნიშნავს ყანა. ყანა არის სწორედ ქვეყანა, ის ყანა, რომელსაც ჩვენ ვეკუთნით, ჯეჯილი ვართ ჩვენ, ხო? ჯეჯილის სახით ვართ მოსული. მეგობრებო, ყველაფერი ლაზარეში არის ჩადებული და ამისათვის ჩვენ გვჭირდება ძალიან სწრაფად გაცნობა ლაზარესი, ლაზარეს აღორძინება, ლაზარეს აღდგომა, რათა ჩვენ არ დაგვიპყროს ხელოვნურმა ინტელექტმა. რატომ? იმიტომ, რომ როდესაც ხელოვნურ ინტელექტს შენ გაშიფრავ, ვიდრე ის გაგშიფრავდეს შენ,
Anu, ყველაფერი იქნება ენის და სიტყვის ძალით. Ასევე ხელოვნური ინტელექტიც, ასევე ის ხელოვნური ინტელექტიც, რომელიც ნულისა და ერთისაგან შედგება. Tu nulisa da plusi da minusisa gan shedgeba khelonur intelekti, mashin shen gmartevs gonieereba, rom vidre shen dagipqrobdes khelonur intelekti, shen gaigo tu ras nishnos khelonur intelekti da kkondes imis unarits, rom tu ki shen ar gaqops, es khelonur intelekti gatisho. Da rogor unda gatisho? Enis meshoobit. Tu ras nishnos enis meshooba, megobrebo. Ძალიან ადვილი ამის გაგება, ძალიან ადვილი. Შეისწავლეთ ასომთავრული ანბანი. Ასომთავრული ანბანი არის პირდაპირ ლაპარაკი, პირდაპირ ანბანი გესაუბრება. Და როგორ გესაუბრება ანბანი, იცით? Ყველაფერს გიხსნის. Შენ თუ კითხვა გაქვს და გაგეხსნა ის ცნობიერება, რომ ლაზარი საუბრობს, ლაზარი არის სწორედ ის ჩვენი ანბანი 40 თავარი ასობგერა, რომლისაგან ყველა ენები შედგა და არავინ არ მოგატყუოთ რომ ეგრი არ არის, ესია მეგობრებო, იმიტომ რომ თქვენ თუ ლაზარეში თვალი აგეხილათ, 100%-ით გეცოდინებათ რომ ყველა ენა გამომდინარეობს ამ 40 ასობგერისაგან. ასობგერა, რომელიც არის ჩვენი ასომთავრული ურჰონლითი, ანუ ურფონლი ხონი არა, ურფონლი, რომელიც არის 38, 39 და მე-40 ასობგერა, ურფონლი, ხო? Რასაც უფალი ქვია მერე. Აი, ამ ასობგერების საშუალებით თქვენ ყველაფრის გაგებას შეძლებთ. Შეიძლება მილიონობით წიგნი დაიწეროს, მილიონობით წიგნიც არ ეყოფა, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება, ან დასაბამიდან დღემდე, რაც ყოფილა, ხო, იმას ვერ დაწერ. Მაგრამ იმას შეიმეცნებ, რაშიც დაგჭირდება იმ სფეროში. Მაგალითად, შენ თუ გჭირდება ცნობიერების ამაღლება, შენ აუცილებლად გმართებს ის მომენტი, რომ გაიხსნას შენში ლაზარე. Თუ შენში ლაზარე არ გაიხსნა, მეგობრებო, ხო? Tu შენში ლაზარე არ გაცოცხლდა, შენ არ გექნება ის ცნობიერება, რასაც ქვია ქრისტეს ცნობიერება, ვერ გექნება. Იმიტომ რომ პირდაპირ გავალებს ქრისტე, გადააგორე ქვა, ან ჯერ შენ უნდა გადააგორო ქვა. ქრისტე არ გეხმარება ამაში, ქრისტე დგას და გიყურებს. გადააგორებ ქვას, დაინახავ ლაზარეს. Რას ნიშნავს ქვის გადაგორება? Ქვის გადაგორება იმას ნიშნავს, რომ უნდა ირწმუნო ეუბნება. Eubneba Martas. Irtsmuno ra rom Lazare martla arsebobs da tsotskhalia. Ar momkoda ra tsotskhalia. Da shen es amis tsodna, amis irtsmena moktsems imis zalas, rom kva gadaagoro martom ki ara beurma ertad gadaagoro. Es lodi. Da rodesats am lodins gadaagoreb, kho, mai ro elodebi vigatsis gamochenas da vigatsa mova da Khriste gixsnis. Ქრისტე გეუბნება, გადააგორე შენ ლოდი. Მე არ გეხმარები ამაში. Შენ გადააგორებ ლოდს, დაინახავ ლაზარეს, რომ მართლაც ცოცხალია და არ აყროლებულა. Და როდესაც ლაზარე ცოცხალია, შენ დაიწყებ მის გამოკითხვას და მასთან საუბარს და თუ შენ ლაზარესთან საუბარი დაიწყე, ანუ რას ნიშნავს ახლა ეს, აი კარგად რომ გაგაგებინოთ, ლაზარესთან საუბარი ნიშნავს ეხლავე მოგცემთ. ლაზარესთან საუბარი ნიშნავს აი ამ ანბანის, აუ ხა ქარ არის ეს ანბანი. ახლა გეტყვით. ჩვენი 40 ასობგერის შესწავლას. პირველად იყო ანი, შემდეგ გამოვიდა ბანი, გავიდა განზე, ავიდა დონეზე. Ნახეთ როგორ შეიკრა ჯვარი, ავიდა დონეზე. Ანი, ბანი, განი, დონი, ენი, შეიქმნა ენა. ვინი, ვისი ენა, ანუ ვინი, ეხლა ვედედიკო, ვინი ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვაგვარად ლიკვიდი დოგმაში ამაზე თუ საუბრობ და შეგიძლია იმ ვიდეოს შეხედოთ და რაღაცას გაიგებთ და გაგეხსნებათ თქვენ, ხო დედა? Ხო, მოგიტან ახლა მე ვეძებ ახლა აქ ჩემ ანბანს და ვერ ვიპოვე აქ. Როცა მინდა მაშინ ვერ პოულობ. Არ არის საჭირო თქვენს გეკნებათ ასომთავრული. ჩაგიგდებთ მერე. ავიდა დონეზე, შეიქმნა ენა, ენი, ვინი,
გეკითხება პირდაპირ ვინ ხარ, ვისი ენა, ვინი ზენი, თანი, ზენისა და თანის ენა, ანუ მხოლოდ ზენში არა, შენშიც არის ეს ენა, ზენი, თანი, მერე არის ჰემერვე, ინ ჰემერვე არის სწორედ ის ჰემერვე, ანუ ემერვეს ეძახიან, რომელიც ამოაგდეს მერე, ანუ ამოვარდა, დაგვიკარგეს, ამას ეს 500 ოპგერა, რომელიც ამოვარდა, მაგათ ძალიან დიდი დატვირთვები აქვთ, სხვათა შორის, საკრალური დატვირთვები აქვთ. Მერე გადავიდა ინში, ინ კარ, მერე კარი გაიღო, ლასის კარი გაიღო, ლას მან, ნარ, ონ, და ასე, ონი არის მზე, იცით, არ არი არის კიდე რაღაცა პარვასთან გვაქვს საქმე, პარ, ჟანა და აი ამ საკითხებით თუ გამოხსნით, აი დაიწყეთ თქვენ ასომთავრულის ამოხსნას, ხომ? Და ყველა სიტყვას აი ამითი განიხილავთ, მაგალითად განვიხილოთ სიტყვა დღე. Ძალიან ადვილია. დღე, დონი, ღანი, ენი. Ანუ წარმოიდგინეთ, დღე პირდაპირ გვეუბნება, რომ ღანი არის გასაგები რას ნიშნავს. ღანი ჩვენ ვიცით, რომ არის დროსთან დაკავშირებით, ხო, დაკავშირებული, ხო, ღანი. გავიდა ხანი, ხო, იძახიან გავიდა ხანი. შესაძლებელია ყოფილიყო ეს ასევე ღანი. ღანი არის დროსთან დაკავშირებით, რაღაცა დროის მონაკვეთია. დონი კი იცით რაც არის დონე, დონი, ღანი და ენი არის შენი რაღაცა მონაკვეთის დონეზე აღქმული ენა, ხო, აი დღე. Nișnaf smagas, hei, dar trebuie la informația mistucan, hom, hom, gaz. Dreste, obi, da se va icne, basit, obi, romle, psat, kvecau în mere. Ai iese șekociliari, ce nu e nat, armoid gineta, iese șekocilo, ba ixneva, asom taurulit, ai magalitat, tuki, șen, caigit, hav, gairos, șeniciro, misucan, gaz, gairtia nebuli, enebis, erebis. Organizația. Hom, gaertia nebuli ernevis organizația. Nachher am făcut asit cu abidgas, magram gamoit kmeba zalien moklet gaero. Hom, aseve zalien moklet gamoit kmeba dre, magram misukandgas informație birogoricaris doni, rani da eni. Hom, mihutit rasnișnos lazare. Hoda, tu kit kwen mihutit rasnișnos lazare. Tkwen gmartept am enis dagurueba. Anu nachet amenis dagurueba. Amenit. Გაიხსნება. Ყველა ლოცვა მთავრდება ამენით. Და ვიღაცამ გააჟღერა, სადღაც გააჟღერდა, რომ ამენი იყო ეგვიპტის ღმერთიო. Არ იყო ამენი ეგვიპტის ღმერთი, ამონი იყო ეგვიპტის ღმერთი, ამენთან კავშირში არ არის. Ამენით ჩვენ ჩვენი ენა არის ეს. Ჩვენი კი არ არის, კაცობრიობის ენა არის. Ენ რომელსაც ჩვენ, ანუ ქართველები ვიცნობთ. Upro metat vidre schwebi. Anu chuen amit gwaqs didi koziri, rom chuen chuens enas, tsarmoshobis enas, tsarmoidgine amenam tsarmosho qvela enebi da amenam tsarmosho amenma tsarmosho. Tsarmoidgine ai pirdaper geubneba ra qvela lotsva, aseve qvela enashi amens gaizakhian da chuen vichit zuzat rom amenma tsarmosho qoveli. Amenam khvdebit chuenma enam asomtarum კიდე მეშლება, ჩვენმა არა მეგობრებო, ენამ, რომელსაც ჩვენ კარგად ვიცნობთ, ეს არის ლაზარე, ეს არის ასომთავრული. Და ამ ასომთავრულის მეშვეობით იქმნება ყოველი ხელოვნური ინტელექტიც, რატო გადართეთ დედიკო, რობოტებიც და ყოველგვარი აზროვნება. Ხო, აი რატო დაგეჭირა დედიკო. Მე მგონი ბევრი ვილაპარაკე და გასაგებად ვილაპარაკე. Quentan comentarii au ieșit. Ești tot îmi atrage. Ac săi din movi da izbuzi vergavi că da prinaș. Și mă gubara. Momenti când au tot. Arări cărgi canateva. Momenti. Chodam. Tu xurt rom picrși își darcet. Anu picris unari arta cărgot. Anu picris unari șei narcunot. Mașin გმართებთ დროის გამოყოფა თქვენი თავისთვის, რასაც ქვია მედიტაცია. Ისეთ რა არის მეგობრებო, სხვათა შორის გნოსტიკურ სახარებაში ასეთ რამეს ამბობს ქრისტე. ქრისტე კი არ ამბობს, არ ვიცი ზუსტად ვინ ამბობს, აღარ მახსოვს, მაგრამ ასეთი რაღაც წავიკითხე.
Tuk surs. Shen. Christiani gahte. Gahti Christiani de tu prometik surs o gaitsanio. Induri literatura. Ai pagavat gitas ro ezakhian da რა ვიცი 1000 გვარი ნაწერებია, სადაც რეინკარნაციაზე არის საუბარი, 1000 სახოვან ღმერთებზე და ასე შემდეგ. გაეცანი იმას, თუ მეტი სურსო. ხო, საყვარელია. Და სულაც არ არის ეს გამორიცხული, რომ ვეფხის ტყაოსანში ასევე მოყვანილია სპარსულიდან გადმოტანილი ინფორმაციები, რომელიც ჩაქსოვილია ასევე ვეფხის ტყაოსანში. ნახეთ, სპარსული სიბრძნე, მეგობრებო, ანუ დღეს დღევანდელი დღეით ინდური სიბრძნე, თუ რაც ქვიათ მაგათ, აუ არ ბუდიზმი ერთი განშტოებაა. Კიდე სხვადასხვა ძალიან ბევრი ღმერთები ყავთ მაგათ და ძალიან ბევრი ლიტერატურა აქვთ მაგასთან დაკავშირებით ღმერთებს რაც შეეხებათ რა. Თუ გსურთო კიდე უფრო მეტი, უფრო ღრმად დაუკავშირდეთ უფალსო, გაეცანით ამ სახის ლიტერატურას. ეხლა მე გავიხსენო ზუსტად რომელი ის მოყავს. ერთ-ერთ ჩემს ვიდეოში მაქვს ჩაწერილი, შეგიძლიათ ნახოთ. თუ არ ვცდები, არის იოანეს საიდუმლო სახარება ან იაკობის საიდუმლო სახარება. Და იქ მაქვს მოყვანილი ეს ამ წიგნის შესახებ. ვერ მახსოვრებ მაგ სახელებს, ძალიან მეძნელება. მადლობა ნონა. Მე მგონი ეხა დავიღალე ლაპარაკეთ და წავიდე, მეგობრებო. Კიდე ბევრს ვილაპარაკებდი, მაგრამ რაღაც დავიღალე რაღაცნაირად. ეტყობა ბავშვებმა დამღალეს ამ სინათლის გადართვით. Კარგად გემშვიდობებით, იფიქრეთ რა, ძალიან გთხოვთ თქვენს, ჩემნაირად თუ დაიწყებთ ფიქსა, შემომიერთდებით, ჩვენ ლაზარეს ერთად გავაცოცხლებთ. მარტო ერთი ადამიანის გონება ვერ შეძლებს ამას, მეგობრებო, ლაზარეს გაცოცხლებას. ერთი ადამიანი არის ძალიან მწირე. აი რასაც ხელოვნური ინტელექტი აკეთებს, ეს არის ის, რომ მილიარდობით ადამიანის გონებას აღწევს, ხვდებით? მილიარდობის. Და ჩვენ თუ მარტო ერთ ადამიანზე დავიყრდენით, ეს ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ გააღწევს. ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი სოციალური ნეცი. Ანუ როგორც ხელოვნური ინტელექტი ქმნის თავის სოციალურ ნეცს, ისე უნდა შევქმნათ ბადეს, ისე უნდა შევქმნათ ჩვენი ბადე. ერთმანეთს დავუკომენტაროთ, გავუშიფროთ. აი მაგალითად მე მაქვს არაერთთან მიმოწერა და ძალიან ბევრ რამეს არ გამორთო დედიკო. ბევრ ამას ვიგებთ ერთმანეთთან საუბრის დროს. შიფრავთ სიტყვებს. თუ იცით, თქვენ თამარი არის ერთი კიდე არქივი ქვია მის გვერდს, შექმნილ გვერდს არქივი და ისიც ძალიან ბევრ ამას ინფორმაციას გვაწვდის ხოლმე თამარი. მასთან მაქვს კავშირი, ჩვენ საუბრობთ ერთმანეთთან. არსებობენ კიდე მეცნიერები, რომლებიც ჩვენთან კავშირში არ შემოდიან. იმიტომ რომ იცით რატო, მეგობრებო, მეცნიერებს აქვთ ერთი რამ, პრეტენზია იმაზე, რომ მე ამოხსენი, მე გავიგე, მე ვიშრომე. არაფერი არ იშრომე, შენს გარდა კიდე 10000 მა გაიგო. მე რა რომ იმათ მარ დაწერეს, იმათ მას ხო გაიგეს, ანუ შენ არაფერი არ გეკუთნის, ხვდები? მეცნიერებს ვეუბნები, ხა არსებობს ესეთი თამარ ასანიძე, რომელმაც მომწერა, რომ ადამიანებსო ბევრი ინფორმაციას აწვდითო და ტვინს ურევთო. ტვინს კი არ ურევ, ტვინს ვუფხიზლებ, რომ თვითონაც დაიწყოს აზროვნება და მივწერე, რომ თქვენ მეთქი თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია, მომაწოდეთ რაში ვურევ მეთქი ტვინს და მას უნდა რომ მისი წიგნები შევისყიდოთ, გესმის? და მარკეტინგი ქრისტიანული არ არის, მეგობრებო. ქრისტიანული არ არის მარკეტინგი. ქრისტიანული რა არის, იცი? ადამიანები იკრიბებიან ერთმანეთს, უცლიან აზრებს, ის იტყვის თავის აზრს, ყველა სცემს პატივს ერთმანეთის აზრს, ითვალისწინებენ და რაღაც ბოლოს კონსენსუსამდე მიდიან, ჭეშმარიტებამდე მიდიან. აი ეს არის მათი, ნუ თამაშობთ ბავშვობ, ეხლა გავბრაზები. Და როდეს ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანული შეთანხმება და ის არ არის ქრისტიანული ერთი კაცი რომ დადგება და ქადაგებას დაიწყებს, არა. ქრისტიანული არის ქალიც საუბრობს, კაციც საუბრობს. ერთად არიან შეკრებილები. სულ ერთია ბუნებაში თუ სახლში.
ეგ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ერთადერთ ბუნებაში იყრებოდნენ ხოლმე ქრისტიანი, ქრისტეს მიმდევრები. ყველას ჰქონდა საუბრის უფლება და ყველას ჰქონდა თავისი საკუთარი აზრის გამოტანის უფლება და ქრისტე რასაც საუბრობდა, ეს იყო მხოლოდ მათი სურვილისამებრ, რადგან ქრისტე ასწავლიდა მათ. Ჩვენ ერთმანეთს უნდა ვასწავლოთ, მეგობრებო. ეს არ არის, რომ მარტო ერთი დადგება და იქ ადაგებს და აი ეს არის აღმატებული მეორეზე. არავინ აღმატებული მეორეზე არ არის. Იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ღვთის შვილები ვართ. ჩვენ ყველანი ღვთის წინაშე ერთნი ვართ და ერთ დონეზე ვდგავართ. Მერე რა, შეიძლება შენ რაღაც ღვაწლი გაქვს გაკეთებული, მე საერთოდ არა, მაგრამ მე ისეთი პატარა ღვაწლი მაქვს, რომ შენს ღვაწლს აღემატება. ხვდები? Არაფერი ღვაწლი ერთმანეთს ერთი მეორეს არ აღემატება. Ჩვენი ღვაწლი ღვთის წინაშე არის არაფერი, მეგობრებო, არაფერი, იმიტომ რომ ერთად როგორც ქრისტე ეუბნება რა, კაცი რომ მივა და აი ეს გავაკეთე, ის გავაკეთე, ეუბნება ქრისტეს და რა გიკვირსო, შენ ღვთისნიერად ცხოვრობ, რა არის მაგაში გასაკვირიო? ხვდები? ანუ ღვთისნიერად ცხოვრება არ არის ჯილდოები, ხვდები? ეს არის ჩვეულებრივი საკითხი უნდა იყოს. ეს უნდა იყოს საკითხი, რომელზეც შენ კი არ უნდა მოითხოვდე, აი მე რა მაგარი ვარ, ღვთისნიერად ცხოვრობ, მეცით პატივი, ჩამაცვით, დამახურეთ ოქროები, შემომწირეთ. Არა, მეგობრებო, ეს არის სატანური. Რაც დღეს ეკლესიაში ხშირად ხდება, სატანური. გველის სულის მჭერი გველიანი კვერთხები რო უკავიათ და რო დადიან, აი სწორედ მაგას ნიშნავს ეგ. თქვენ უსასყიდლოდ აკეთებ და ისინი ყიდიან ამას და მაგიტომ არ აწყობთ დამპლებს. ხო, ნუ ეხლა რა თქმა უნდა, რისთვისაც გაყიდეს ქრისტე და რისთვისაც აცვეს ქრისტე ჯვარს, ეს იყო ფული, სხვა რამისთვის, ძალა, უფლება და ფული. მეტი რამისთვის ქრისტე კი არ გაუყიდია, თორე რა სიძახდა ქრისტე, მაგაც საწინააღმდეგოდ. ერთადერთ იმას, რომ ჩვენ ყველანი ერთი ვართ და არ აწყობდეთ, მაგათ უნდათ პატივისცემა და დიდება, როგორც დღეს. აბა ერთი რამე თქვი პატრიარქზე, აბა ერთი რამე თქვი მღვდელზე. კაი, მეყოფა ეხა დღეს და წავედი. იმისი არ იყოს მართლა ძალიან მაგრა რო გამოვიდა ბასიანის წინოდ მივიდნენ, ოჰო, შეიკრიბნენ ისინი, ანგელოზები მივიდნენ და ლოცვები დაიწყეს იქ და საპატრიარქოს გვერდზე რო შანგრილა არის, ის არაფერი ვითომ, ხო? ის შოულებრივია, შოულებრივია, იქ არ ყდებიან და არ ფუჭდებიან ადამიანები. არა, იქ ბასიანში რა მივიდნენ და რეკლამა გაუკეთონ ბასიანს, რომ კიდე უფრო მეტი ახალგაზრდა დაინტერესდეს რა არის ბასიანი და რომ წავიდეს და სიკვდილი ხომ მოდაშია ახლა დღეს თავის მოკლა, იმიტომ რომ სხვანაირი სულიერება ვერ დათესა ჩვენმა პატრიარქმა. ანუ ახალგაზრდებს ვერაფერი ვეღარ შესთავაზა ისეთი, რომ სულიერად ამაღლებული იყვნენ, ხვდები? და დღეს მოდაში არის თვითკვლელობები. ეს ვისი დამსახურებაა? ვისი დამსახურებაა? პატრიარქის, ხო? რა თქმა უნდა, აბა სულიერება ვის მოეკითხება ამ ქვეყანაში? ერის მამას? კი. ხო და პატრიარქს რატო აგინებთ? იმიტომ ვაგინებთ, რომ ახალგაზრდებმა აღარ იციან რითი დაკავდნენ, არაფერს აღარ სთავაზობს, არც სულიერება და არც სკოლა და არც ხელოვნება. ამიტომ ახალგაზრდები მიდიან იქ, სადაც თვითმკვლელობაა, თავის აღარ ქონა, აღარ სურთ ამ დედამიწაზე ცხოვრება, აღარ სურთ მათ, ხვდები? რატომ? იმიტომ რომ ძალიან მაგარის ერის მამა ყავს ჩვენ სულიერებაში გაგვაბრწყინა. საგინებელი კი არა, თავმოსაჭრელია კაცი. ხო და ვითომ იქ დადგებიან და არ გვინდა ბასიანი, არ გვინდა, არ გვინდა, საერთოდ ჩვენ არ გვინდა არც პროსტიტუცია და არც შანგრილა. გესმით, მღვდლებო? ხომ გესმით? წავედი ახლა მე რა, ბევრს ვილაპარაკებ კიდე. აუ, სოპ. მერე ჩვენ აუცილებლად დავილაპარაკოთ იმ თემაზე ლაივში შევალ და დავილაპარაკოთ ჩვენ რო ვიცით იმ თემაზე. აუცილებლად, ნუ აბრახულებ დედიკო. და ეხლა რომ დაგინახე, თუ გცალია მომწერე, თუ გცალია, ეხლა გავთიშავ ლაივს და ჩავწეროთ იმ თემაზე ახალი ლაივი. შე რა სიტყვი? არ გამორთო დედიკო, მე ველაპარაკები ჯერ ხალხს. არა, ეგრე რო გააკეთო დასრულდება მერე ვიდეო. ერთი სიტყვით მეგობრებო, მე წავალ და შეიძლება კიდევ შემოგეთეთ სოფოსთან ერთად, იმიტომ რომ
ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე გვინდა ვისაუბროთ. აი ხა, აი გაგრძელება ექნებოდა, ზუსტ კარგი გაგრძელება იქნებოდა. სოფო, თუ შენ შეძლებ ხა, თუ გაქვს დრო, ჩაქრთავ ლაივში და გავაგრძელოთ ეს ლაივი, თუ გინდა. თუ გინდა ახალი ლაივი ჩავწეროთ. იოანე. იოანე. დედიკო. მეგობრებო, ხა დაუკავშირდები მე სოფოს პირადში. შევათანხმებ სოფოსთან და შეიძლება ახალი ლაივი ჩავწეროთ. Rastan da kavshirebit, icit, megobrebo, Judas temasan da kavshirebit. Tu rakhdeba Judas taws, vin aris Juda, ra mouvida Judas da simartleebi mis shesakheb. Ძალიან სერიოზული თემაა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია აჟღერებს, რომ იუდას თავი არ ჩამოურჩვია. იუდა წავიდა და შექმნა თავისი ეკლესია და ეს ეკლესია არის სწორედ ის ეკლესია. Ну, მოკლედ, ბევრი ინფორმაციები არსებობს და მე მაინტერესებს სოფოს კონდა ერთხელ მახსოვს განხილვა. იუდასთან დაკავშირებით, იუდაზე ლექსიც დაწერა და აი ამ ლექსაც წავიკითხავთ ალბათ, თუ მოისურა სოფომ და განვიხილავთ იუდას თემას და მე ძალიან მაინტერესებს. ეხლა გემშვიდობებით. დროებით. არა, არა, დედიკო.